Nacmozdraoba tvit likvidaciis gzidan principulad aruxvebs da dajinebit miekaneba upsrulisken. Rogor chans chida archevneba da kolcentrebis skandalma iseti nagmebi aapetka Saakashvilis partiashi, rom qovel dghe axal-axali kedlebi engrevat tavze. Grevastan ertat nacklarstershi lpobis procesits mimdinareobs. Shida dapirispirebam da intrigebma partia ert dit politikur chaobad aktsia, romelits ukve ise itkhrevs qvelas politikur mousavletshi, rom mastan urtiertoba da tanamshromloba ukve natsebis patarashvilobil partiukebsats ki uchirt. Politikuri tvalsazrisit natsionaluri mozdraoba dalba. Dalpa nishnavs imas, rom ik ubralot janmrteli ksovilebi agar vitardeba. Bunebrivia konfrontatsiis qoveli shemdgomi gaghrmaveba kanon zomieria, urtier tavdaskhmebi, sheutankhmebloba. Es absoluturat logikuri dasasrulia am organizatsiis. ЛПОБ-ის პროცესი კი ყოველდღიური სკანდალების ფონზე მიმდინარეობს. პარტიული ქსოვილები, რომლებიც აღდგენას აღარ ექვემდებარებიან, თვით გადარჩენის მიზნით ერთმანეთის ჭამაზე არიან გადასული. Მაგალითად, ხაბეიშვილი, ყველას, ვინც კეზერაშვილს არ აღმერთებს, პარტიიდან ყრის და სიებიდან შლის. Ამჯერად ბათუმის არც ისე პატარა ნაც ორგანიზაცია აწია ჰაერში. Ყველაფერი კი იმის შიშით, სადმე ვინმე ნათჭაობით უკმაყოფილო არ შეეპაროს პარტიაში. Ხოლო თუ თავმჯდომარის არჩევნებზე მთლად ნიკანორს უჭერდა ვინმე მხარს, ასეთების საერთოდ მოკვეთას და ანათემას ექვემდებარებიან. Მოკლედ ამბავი ასეთია. Გასული წლის ოქტომბერში ბათუმის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემ ლაშა კილაბერიამ თანამდებობა დატოვა. Sva tema ახლა რატომ დატოვა ასეთი მნიშვნელოვანი პოსტი, მაგრამ მაინც გეტყვით. Ამერიკაში წავიდა საცხოვრებლად. Დიახ, კაცი, რომელმაც პოლიტიკოსობა გადაწყვიტა არჩევნებში მონაწილეობა მიიღო და ფრაქციის თავმჯდომარეც კი გახდა, უცებ გადაწყვიტა, რომ ყველაფერზე მეტად მაინც ამერიკაში ცხოვრება უნდა. Დაკრა ფეხი და გაიქცა. Ეჭვი მაქვს ამერიკაში დასარჩენად აუცილებლად იტყოდა, რომ საქართველოში პოლიტიკურ დევნას განიცდის და მოყვებოდა უამრავ ზღაპარ შევიწროებაზე და ზეწოლაზე. Titkos da patara detalia, ho, magram zalian kargat zarmoaches, rogori principuli da politikura dačedili kadrebita dakomplektebuli nacmozdraoba. Ase to ise gakceuli deputatis chanatsvleba mainc saĭiroa da bunebrivia sakrebuloshi isunda shesuliqo visi rigits iqo siaši. Chanatsvleba unda moxtes partiuli siis momdevno nomrit, tumtsa Khabeishvilma sia tvitneburat chetsvala da 4 piri partiuli siidan amoakto. Ბათუმის საკრებულოდან გასული ნაციონალური მოძრაობის დეპუტატ ლაშა კილაბერიას ჩანაცვლება უნდა მოხდეს პარტიული სიის მომდევნო ნომრით. Თუმცა ხაბეიშვილმა სია თვითნებურად შეცვალა და 4 პირი: ლევან გორგილაძე, ელიზა ეფაძე, როინ დვალი და შორინა აბაშიძე პარტიული სიიდან ამოიღო. Ჩვენ და გასაკვირად ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ნაცვლად იმისა, რომ დაკავებული იყოს მნიშვნელოვანი პარტიული საქმეებით, სიიდან შლის პარტიის ღირსეულ წევრებს. Tu ginda partia da angrio, sore da se unda moikce. Roca თავმჯდომარე sarčeno siashim hop candidateps, sheutankhmebla da moqris da matcin mistvis upro sando candidaturas gadmosvams, ndoba im partiis da im თავმჯდომარის mimart mashinve nuls kvemot chamotis. Amas garda sul upro da upro nateli xteba rom evropeli pensionerebis puls khelze dadgoma sodnia. Ხომ იცით, სხვის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას ვერ ააწყობო. Ხო და ნელ-ნელა ყველაფერი ბუმერანგივით უბრუნდებათ ნაცებსაც და მათ კრიმინალ ლიდერებსაც. Მოკლედ, კეზერაშვილის ნაღმზე აფეთქებული პარტიის ნაფლეთებს ძველი და ახალი თავმჯდომარეები თავიანთ ოფისებში ეზიდებიან. Თავარი ოფისი, როგორც მოგეხსენებათ, უკვე ორი აქვთ. Ერთი ძველი, სადაც კეზერას კომანდაა გამაგრებული, მეორე კი ახალი, სადაც ნიკანორი ხლართავს სეპარატისტულ შიდა ინტრიგებს. Partiats iseti sistrapiti khlicheba shuaze rom gadaჭარბების garaše შეიძლება ითქვას, რომ ნაცმოძრაობაში მალე ორ ხელისუფლებიანობა დამყარდება. Ერთი ოფიციალური, მეორე არაოფიციალური. Ეს გაორება ნაცებს იმის გამო ემართებათ, რომ კეზერაშვილის მიერ გადაყენებული ყოფილი თავმჯდომარე ძალიან კი გაბრაზდა, მაგრამ პარტიიდან არ წავიდა. Დარჩა და ახლა უკვე ხაბეზე გაბრაზებულ პარტიის წევრებს თავშესაფარს აძლევს თავის ახალ ოფისში. Სადამდე იარსებებს ორი ნაციონალური მოძრაობა, ორი მთავარი ოფისი და ორი ნაცლიდერი ჯერჯერობით გაუგებარია, მაგრამ ასე ნაცმოძრაობა ჯერ არ უჯანჯღარებია. Სამჯერ ხომ დაიშალნენ, ჯერ გირჩი გადახდა, მერე ვაშაძე გადმოხდა, ბოლოს ბუკერიამ პარტიის ორი მესამედი გაიტყუა თავის რაღაც გაუგებარ ორგანიზაციაში, მაგრამ ნაცები მაინც ტივტივებდნენ.
ეს აქეთიქეთ გადამხდარ გადმოხდარები ჩაეხსნენ პარტიას, რითაც მხოლოდ საკუთარი პოლიტიკური მომავალი დააზიანეს. Მაგრამ დღევანდელი სიტუაცია სულ სხვა. Პარტიაში შიდა ომია და არავინ არცად გადახტომას არაპირებს. Მოკლედ, ან ხაბე, ან ნიკანორი, ისიც იმ შემთხვევაში, თუ ამ დაკა-დაკას საბოლოოდ რომელმე პარტიული სტრუქტურა გადაურჩება. ლპობის პროცესი, რომელმაც უკვე პარტიის გარეთაც გამოაღწია, აშკარად სერიოზულ შეშფოთებას იწვევს დასავლელ ნაცლობისტებში. Ნაცების სრული ჩამოშლით მათ გეგმებს სერიოზული პრობლემები შეექმნებათ. ქართულ ოცნებას, რომელიც კატეგორიულად არ თანხვდება ამერიკულ ზეწოლას გახსნას მეორე ფრონტი, 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ პოლიტიკური ავანსცენა კიდევ უფრო გაუსუფთავდება. ეს კი ნიშნავს, რომ ქვეყნის ომში ჩათრევის მიზანი, რომელიც ნაცმოძრაობასთან ერთადაა დაგეგმილი, საბოლოოდ მიუღწევადი დარჩება. ამიტომ ნაცების უცხოელი მეგობრები ყველანაირად ცდილობენ მაშველი რგოლები გადმოუგდონ ნაცებს. ეს რგოლებია ევროპარლამენტის რეზოლუციები, სადაც მიშა პოლიტპატიმარია, ხოლო კეზერაშვილი დევნილი მედია მფლობელი. ეს მაშველი რგოლებია ის რაღაც გაუგებარი პრიზები და ჯილდოები, რომელსაც რაღაც გაუგებარი პოლიტიკური ორგანიზაციები უგზავნიან სააკაშვილს, ხან ნორვეგიიდან, ხან პოლონეთიდან. კი უგზავნიან, მაგრამ რომ არ შველის, ან როგორ უნდა უშველოს მიშას ადამიანის უფლებების დაცვის საქმეში გამოგზავნილმა პრიზმა. კაცი მთელი 9 წლის განმავლობაში ადამიანის უფლებების განადგურებას ცდილობდა და თან ამაყობდა ამით. Რა პრომეთეს ჯილდო და რომელი თავისუფლებისათვის ბრძოლა? იციან ნეტა პოლონეთში სააკაშვილი და თავისუფლებისათვის ბრძოლა ურთიერთ გამომრიცხავი ცნებები რომ აა? Polonetchi Smolenskis tragedii smetsamete tlis tavisadmi mizvnul ghonisiebaze sakartvelos mesame prezidents Mikhail Saakashvilis prezident Lech Kachinskis sakhelobis Prometheus jildo gadasses tavisuflobistvis brzolashi shetanili tsulilisatvis. Rats sheekheba tavad Prometheus jildos, rogorc internetchi ghia tsqaroebidan modzebuli informatsiis tanakhmat gairkva, es Promete saertot ar tsarmoadgens Polonetis samtavrobo jildos da igi 4 tslis tsin daapudzna ertertma adgilobrivma media portalma. Ის ნორვეგიული პრიზი ხომ, რომელიღაც ოპოზიციური პარტიის დაარსებული მედალი ყოფილა. ეს პოლონური ჯილდო კი მთლად რომელიღაცა მედია პორტალმა შექმნა. Ასე რომ ველოდებით აწი, რომელიმე ესტონური გაზეთის მიერ დაარსებული ორდენის და შემდეგ რუმინელი ჟურნალისტების მიერ შექმნილი სიგელის გადმოცემას მიშასთვის. მაგალითად, სიტყვის თავისუფლების დაცვის საქმეში შეტანილი წვლილისთვის. Ვერ გეტყვით ამ პრიზების და ჯილდოების არასერიოზულობას მიხვდნენ თუ არა დასავლეთში, მაგრამ მაშველ რგოლებად რომ ისინი არ გამოდგებიან, მგონი ყველამ დაინახა. Ამ რეზოლუციებმაც მიუხედავად ხმაურისა, ვერ იმუშავა პირიქით კეზერაშვილის ტრანსნაციონალურ თაღლითად გამოცხადებამ და BBC-ს გამოძიებამ ამ რეზოლუციების მხარდაჭერი ევროდეპუტატები სამარცხვინო მდგომარეობას ჩააგდო. Ამიტომ საჭირო გახდა რაღაც უფრო სერიოზულის და აპრობირებულის მოფიქრება. Თუმცა აშკარად ბევრი არ უფიქრიათ და ამერიკის რესპუბლიკურ ინსტიტუტს იგივე აირაის ჩაატარებინეს კვლევა, რომლის ერთადერთ მიზანს საზოგადოებისათვის ტვინის გამორეცხვა წარმოადგენს. ისეთი შთაბეჭდილება დამჩა რომ ზედმეტად მოინდომეს. აირაიმ საკუთარ თავს გადააბიჯა და არა ადეკვატურობით NDI-საც კი გადაუსწრო. Თუ აქამდე რესპუბლიკური ინსტიტუტის სოციოლოგია რეალობას 20-25%-ით ცდებოდა, ბოლო კვლევა საზოგადოებრივ განწყობებს სულ მცირე 35-40%-ით აცდა. აირაის კვლევის თანახმად უახლოეს შაბათს არჩევნები რომ იყოს, გამოკითხულთა 19% ხმას ქართულ ოცნებას მისცემდა 14% ნაციონალურ მოძრაობას. Კვლევის თანახმად გამოკითხულთა 91%-ს ყველაზე მეტად საქართველოს პატრიარქი ილია მეორე მოსწონს. Ამასთან გამოკითხულთა 36%-მა გიორგი გახარია დაასახელა, 36%-მა მიხეილ სააკაშვილი, 35%-მა კი ბიძინა ივანიშვილი და შალვა ნათელაშვილი. აი თურმე როგორ ყოფილა საქმე ქვეყანაში. აირაიმ და ნაცების კვლევითმა ორგანიზაციამ IPM-მა გვაცნობეს, რომ ხელისუფლების მხარდაჭერა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში 35%-ით შემცირდაო. Ნეტა რა მოხდა ასეთი? Რა ქნა ოცნების ხელისუფლებამ ასეთი? რუსულ-უკრაინულ ომში ჩართო ქვეყანა? მეორე ფრონტი გახსნა? თუ სანქციებით ქვეყანა ეკონომიკურ კრიზისში ჩააგდო? იქნებ ტელევიზიები დაარბია და დახოცილი მომიტინგეები ჯიხურის სახურავზე შემოყარა, ან იქნებ ასობით ახალგაზრდა დახოცა ქუჩაში და ქვეყანაში სისტემური დანაშაული დაამკვიდრა, ან კიდევ ქვეყნის ტერიტორიები ხომ არ დაუკარგავს უტვინო აგრესიული პოლიტიკით? Არა ხო?
Aba mașin sat ceatara aira în culeva, romlis mihedui, tot sneba, schrameti procenti, iaus, nacepski tot hmeti. Sadi povesti, iseti, camusakit, hiadamiene, biromata, odzat hexmet procent, sakașuli mozos, da odzat hutmet procent, iuanișuli. Ori variantia. An habeișuli, samaskațiani, activi gamokitres, an ubralot adgnenda, sasurueli procente, bitavad dacares. Etroba Girchis destrucțiul șehodreps roma finanțebnen, student eptan, mașin gamokitres da dacares esculeva. Esaris umețarim steloba. Rom imahkme bizdam cu dreba șeuț on heli, romelic gaatsos hleps naționalur mozraobas. Ქვეყანაში ჩატარებულ მარვა არჩევნებმა უკვე დაადასტურა, რომ ყველა ეს ამერიკული ინსტიტუტების მიერ ჩატარებული კვლევა, როგორც სადა დედამიწა, ისე განსხვავდება რეალობისაგან. ხოლო მათი სოციოლოგია საქართველოში საზოგადოებრივ აზრს კი არ იკვლევს, არამედ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებას ცდილობს. ამერიკელების ასეთი ქმედება ნათლად წარმოაჩენს მათ როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან მიზნებს. Მოკლევადიანი გეგმა ა საქართველოში რაც შეიძლება მალე უკრა რაინული მაიდანის მოწყობას და გადატრიალებას გულისხმობს. გრძელვადიანი კი, ანუ გეგმა ბ, 2024-ში ნაცების ხელისუფლებაში დაბრუნებას. რაც შეეხება მოკლევადიან გეგმას, არ გამოვიდა მაიდანი ამერიკული კანონის რუსულად გამოცხადებით. Მერე რა, მიზანი ხომ იგივე დარჩა? Ადგნენ და ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე დაასანქცირეს მოსამართლეები. Იფიქრეს, რომ ამის გამო გადაირეოდა ქართველი ხალხი და კომბლებით გამოვარდებოდა ქუჩაში. Ar gaumartlat, ქართველმა ხალხმა დაუსაბუთებელი და უარგუმენტო ბრალდებები საერთოდ არ მიიღო და პრეტენზიები იქეთ სანქციების დამწესებლებთან გაუჩნდა. Მოსამართლეების თემას მაინც არეშვებიან და ახლა უკვე საგამოძიებო კომისიას ითხოვენ. Ესეც სასაცილო დარყოფნის საზოგადოებას და სწორედ ამიტომ თვლიან ამერიკელები, რომ ასეთ საზოგადოებას ტვინი აქვს გამოსარეცხი. Საუკეთესო სარეცხ საშუალებად კი როგორც ჩანს, აი ასეთი კვლევები მიიჩნევა, სადაც 80% საქართველოს მოსახლეობისა თურმე კატეგორიულად ეწინააღმდეგება ქვეყანაში რუსი ტურისტების შემოსვლას. Არა და ყველამ შესანიშნავად ვიცით, რომ საქართველოს მოსახლეობის 9%-ზე მეტი ტურიზმის სფეროშია დასაქმებული. Ან თავისი საქმიანობით რაღაც შემხებლობა მაინც აქვს ტურისტთან. Ტვინის გამოსარეცხი კვლევის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დეტალია კითხვა იმის შესახებ, თუ რა მიმართულებით ვითარდება ქვეყანა. Გამოკითხულების 62% აცხადებს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. 30% კი მიიჩნევს, რომ ქვეყანა სწორი გეზი აქვს აღებული. Ორივე შემთხვევაში იდენტური მაჩვენებლები იყო წინა 2022 წლის სექტემბრის კვლევის მიხედვით. Რითაა საინტერესო აირაის კვლევის ეს კონკრეტული დეტალი? Იმით, რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროს მთელი სისხლიანი 9 წლის განმავლობაში კითხვაზე როგორი მიმართულებით ვითარდება ქვეყანა, მოსახლეობის 60 ხან 65 და ხან 70% რატომღაც პასუხობდა, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. 2012-ში კი, როცა ასობით ათასი ადამიანი ქუჩაში იდგა და ნაცმოძრაობის დასრულებას ითხოვდა, აირაი გვიმტკიცებდა, რომ მოსახლეობის 63% ბედნიერი იყო იმით, თუ როგორ ვითარდებოდა ქვეყანა. Მაგრამ როგორც კი საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა, ასე ერთ წამში ქვეყანამ მაშინვე არასწორი მიმართულებით დაიწყო სვლა. Მაგალითად, ბოლო 4 წლის განმავლობაში ქვეყნის განვითარებით კმაყოფილი ადამიანების რაოდენობა თურმე 25% არ აღემატება. Რა გამოდის ახლა ამ ამერიკული სოციოლოგიით, რომ არჩევნების წაგების წინ ნაცების პოლიტიკური მიმართულებებით 63% ყოფილა კმაყოფილი, მაგრამ არჩევნები მაინც წააგეს. Ხოლო ბოლო 11 წლის განმავლობაში, როცა ქვეყნის მიმართულებით ყველა უკმაყოფილო ყოფილა, ოცნებამ 8 არჩევნები მოიგო ზედიზედ, და მშრალი ანგარიშით. Tu გავითვალისწინებთ, რომ არჩევნები ყველა კვლევას შორის ყველაზე ზუსტი კვლევა, გამოდის, რომ აირაი უბრალოდ უტიფრად გვატყუებს თან აგერ უკვე 25 წელი. Ერთი სიტყვით, მოკლევადიან გეგმებში ჩვენ სტრატეგიულ არაკეთილის მსურველებს სერიოზული შეფერხებები აქვთ. 11 წელია ყველაფრის სწრაფად გაკეთება უნდათ, მაგრამ არ გამოსდით. Რაც შეეხება 2024 წელს და საპარლამენტო არჩევნებს, ეს ეგრეთ წოდებული კვლევა მომავალ არჩევნებზეცაა გათვლილი, თან საკმაოდ მზაკვრულად და არაერთი მიმართულებით. Პარტიების გაყალბებული რეიტინგებიდან ნათლა ჩანს, რომ 2024 წლის არჩევნებისთვის ამერიკელები არჩევნების დელეგიტიმაციის ისეთივე აქტიურ კამპანიას ააგორებენ, როგორც ეს 2020 წელს გააკეთეს. ყველაფერი იმაზე მიუთითებს, რომ 2024 წელს ამერიკელები კოლექტიური ნაცმოძრაობის მორიგმარსთან შეგუებას არაპირებენ და ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების ცვლილებას კიდევ ერთხელ ეცდებიან.
Pirul rikshi ratkmaunda etsdebian ise gamourechon twini kartvelers rom ikneba archevnebzeve gaamarjvebinon natsebs da mat partiukebs romlebits didi albatobit isev natsebis archevno siashi chaekvekhebian. Bunebrivia gamarjveba upro fantastiki sferoa realobashi natsebi isev orjer nakleps aigeben, magram kveqnis arevis mtsdeloba soret archevnebis meore dgidan daiqeba. Ეს ყოველივე ჩვენ უკვე გავლილი გვაქვს თან არაერთხელ. Ამიტომ მზადება ამ ყველაფრისთვის დღეს უნდა დავიწყოთ. Პირველ რიგში კი იმის დემონსტრირებით, რომ სწორედ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა და არავითარ შემთხვევაში არ მივცევთ მოლოტოვის კოქტეილებიან უმცირესობას ქვეყნის გადაწვის საშუალებას. დავიწყოთ ყველაფერი იმით, რომ მოვდივართ. მოვდივართ იმისთვის, რომ გამოვთქვათ პროტესტი ქვეყნის წინააღმდეგ დაგეგმილ შეთქმულებაზე. Პროტესტი შეურაცხმყოფელ რეზოლუციებზე. Ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობებზე, საქართველოში უკრაინული მაიდანის განმეორებაზე, ხელისუფლების ძალადობრივი შეცვლის პროექტზე. Მოვდივართ იმისთვის, რომ არ დავუშვათ კრიმინალების პოლიტიკური რევანში, არ დავუშვათ ლიბერალური ფაშიზმი და კარგად გავაგებინოთ მეხუთე კოლონაში ჩაბუდებულ ქვეყნის მტრებს, რომ მათთვის სასურველი პოლიტიკური რეალობა ჩვენს ქვეყანაში აღარასოდეს შეიქმნება. Მარტივად რომ ვთქვათ, თქვენი დასანგრევი ქვეყანა ჩვენ არ გვაქვს. Მომავალი კვირის პოლიტიკური რეალობით შეხვდებით უკვე მომავალ შაბათს. Საღამოს 7:00 რომ დააკლდება 15 წუთი. Დროებით.